Kushindeli mtsuave gantskhadebebis shemdeg prezidenti dges opozitsioner politikoseps xvteba, sadats ganxelvis ert-erti mtavari sakitqi rusuli kanonis khelakhla miqebis mtsdeloba. Orbelianebis sasakhleshi saparlamento da arasaparlamento opozitsiuri partiebis tsarmomadgenlebi arian mitsveuli. Salome Zurabishulma sagangebo shekhvedra tsota khnis tsin chanishna. Kushin rusuli kanonis mobrunebis ganatskhadis shemdeg prezidentma mkatsrad gaakritika khelisukhleba, kanon proekts manats rusuli kanoni utsoda da tkva rom motsneba mamit evropas ara утхра ყველა მიმართულებით ამ ყველაფერზე პასუხი კი საომე ზურაბიშვილის აზრით არის საპარლამენტო არჩევნები რომელში მონაწილეობისკენაც მოუწოდა მოქალაქეებს გიორგი კვიჟინაძე ესაუბრა ორბელიანების სასახლის სტუმრებს და დეტალებს მისგან მოვისმენთ ამ წუთებში ორბელიანების სასახლეში ყველა პროდასავლური ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი იმყოფება როგორც საპარლამენტო ასევე არასაპარლამენტო ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები დადებითად აფასებენ პრეზიდენტი ზურაბიშვილის ამ ნაბიჯს როდესაც მან ორბელიანების რეზიდენციაში სასაუბროთ მიიწვია ყველა პროდასავლური ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები ამბობენ რომ ახლა მნიშვნელოვანია რომ სრულად ოპოზიცია გაერთიანდეს ამ მიმართულებით და ისინი ამბობენ ბერომ შარშან ერთი წლის წინ არათუ ოპოზიცია მარამედ სრულიად საზოგადოებამ შეძლო გაერთიანება რუსული კანონის წინააღმდეგ და ის ხელისუფლებას გააწევინეს და მათ აქვთ მოლოდინები რომ ახლაც იგივე სცენარით განვითარდება მოვლენები და ქართული ოცნება ვერ გაიტანს რუსულ კანონს ვერც ამჯერად ოპოზიციაში ამბობენ რომ სალომე ზურაბიშვილმა უნდა იმოქმედოს ახლა და გადადგას ქმედითი ნაბიჯები იმისათვის რომ ხელისუფლებამ ქართულმა ოცნებამ ვერც ამჯერად გაიტანოს რუსული კანონი მივესალმები პრეზიდენტის ძალისხმევას რომ არსებობდეს ერთობა ჩვენი ქვეყნის ევროპული და შესაბამისად ეროვნული ინტერესების დასაცავად იმიტომ რომ ფაქტია რომ ივანიშვილის პარტია ყოველდღიურად საფრთხის ქვეშ აყენებს ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს ეს არჩევნები უნდა იყოს რეფერენდუმი ქართული ოცნება დგას რუსეთის სამსახურში და დანარჩენმა ოპოზიციამ ახლა რაღაცა ცოტა უფრო საკუთარ თავს უნდა შემოუძახოთ საკუთარ წენებზე მაღლა დავდგეთ და გაუწოროთ რეალობას. ჩვენ თუ ისევ ერთმანეთში ეს ძიძგილაობას გავაგრძელებთ და ისევ გავაგრძელებთ მხოლოდ რაღაც საკუთარი წენების ყოებაში ყოფნას, გავიღვიძებთ ტამბოვში. მე გვარებსაც გადამიკეთებენ რუსულად როგორც მე-19 საუკუნეში და მე გავგამწესებენ ციმბირში როგორც გვიკეთებდნენ ხოლმე რუსები ეს არის ნაბიჯი გადადგმული ევროკავშირის საწინააღმდეგო იმიტომ რომ ნებისმიერი მათი გადაწყვეტილება ამ კონტექსტში გულისხმობს მხოლოდ და მხოლოდ იმას რომ ისინი ებრძვიან იმ საერთაშორისო ფონდებს რომლებიც ეხმარება ჩვენს სამოქალაქო სექტორს ქალთაგაძლიერებაში განათლების კუთხით ფერმერების სოფლის მეურნეობაში და ზოგადად კანონის უზენაესობის პრინციპის მიმართულებით. შარშან ჩვენ ყველა ერთად მარტის აქციებით და ბრძოლით შევაჩერეთ რუსული კანონი და ამით გადავარჩინოთ საქართველოს კანდიდატის სტატუსი. ახლა ჩვენ უნდა გადავარჩინოთ საქართველო რუსული ხელისუფლებისგან და ეს უნდა გაფორმდეს არჩევნებზე რუსული ხელისუფლების დასასრული და საქართველოს შეუქცევადი სვლა ევროპის მიმართულებით. პრეზიდენტმა ძალიან დიდი როლი ითამაშა, შეიძლება ითქვას, ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღებაში. ის იყო ქართველი ხალხის ისტორიული არჩევანის სადარაჯოზე და გუშინ მისი ბრიფინგიც ამას მოწმობდა, რომ ის არის ქართველი ხალხის გვერდით და იმ ხალხის გვერდით და იმ სუბიექტების გვერდით, ვინც მომხრია, იზიარებს და იბრძოლებს ამ ქვეყნის ევროკავშირის წევრობისათვის. დაწყებული რუსული კანონის უკან დაბრუნებით დამთავრებული კეთილსინდისიერების მოსამართლეების კეთილსინდისიერების სისტემაზე უარის თქმით, ხედავთ რომ ქართული ოცნება საპოტაჟირებს ევროკავშირის წევრობის პროცესს. სრულიად საქართველო იყო გაერთიანებული რუსული კანონის წინააღმდეგ პარტიული დღესწესრიგის მიუხედავად, ისევე როგორც სრულიად საქართველო იყო ერთიანი, როდესაც ჩვენი საფეხბურთო ნაკრები გავიდა ევროპაზე. ამიტომ მე არ ფიქრობ, რომ პრეზიდენტის შეუძლია ამ შემთხვევაში გაერთიანება პოლიტიკური თუ სამოქალაქო სპექტრის, იმიტომ რომ ეს ბუნებრივად მოხდება, რადგან ქვეყნის ეროვნული ინტერესები, ქვეყნის დემოკრატია და ქვეყნის ევროპული მომავალი დღეს ქართმოსება მორიგ ჯერზე დადო სასწორზე ძალაუფლების შენარჩუნების მიზნით. მე ვფიქრობ, რომ მოცნებამ ვეტინგთან დაკავშირებით
Didat მეორე ვერაფერი ვერ მოიფიქრა. ეს არის პასუხი იმ წნეხზე, რომელიც არის კლანზე, რომ გასუფთავდეს სასამართლოს სისტემა და წარმოადგინონ კეთილსინდისიერების დადასტურება. Ამას მოყვა კოტების გაუქმება და ამას მოყვა რუსული კანონის ისევ შემოტანა. Ანუ ეს არის ოცნების კიდევ ერთხელ მცდელობა, რომ გვაჩვენოს, რომ მოსამართლეების გამო ის წამსვლელი არის ყველაფერზე, მათ შორის იმაზე, რომ ჩვენთვის ევროპული კარი დაიხუროს. ქართული ოცნების სურვილი, რომ კიდევ ერთხელ დაინიცირდეს რუსული კანონი, არის შემთხვევა, როდესაც სრულიად ოპოზიცია და მათ შორის პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი არის ერთ პოზიციაზე და მიაჩნიათ, რომ ქართული ოცნება არა თუ ქვეყნის ევროპულ მომავალს უქმნის საფრთხეს, არამედ თვითონ ქვეყანას უქმნის საფრთხეს და ახლა მათი თქმით მნიშვნელოვანია გაერთიანება ამ კუთხით. პრეზიდენტთან არა მხოლოდ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები, არამედ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებიც იმყოფებიან ცოტა ხნის წინ. ორბელიანების სასახლეში შევიდა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ხელმძღვანელი ეკა გიგაური, ისიც იმყოფება ახლა ორბელიანების რეზიდენციაში პრეზიდენტ ზურაბიშვილთან შეხვედრაზე. ასევე იქამდე, სანამ ოპოზიციას და სამოქალაქო სექტორს შეხვდებოდა პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, მანამდე პრეზიდენტის ადმინისტრაციაში იმყოფებოდა ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე გიორგი კალანდარიშვილი, რომელმაც, როდესაც დატოვა უკვე სალომე ზურაბიშვილის რეზიდენცია, მედიასთან გააკეთა განცხადება. მოგეხსენებათ, გუშინ სალომე ზურაბიშვილმა მწვავე კრიტიკა გამოთქვა როგორც ხელისუფლების მხრივ, ასევე გააკრიტიკა ცენტრალური საარჩევნო კომისია და მისი თავმჯდომარეც. ამ საკითხთან დაკავშირებით გიორგი კალანდარიშვილმა თქვა, რომ არ მოусმენია პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის კრიტიკა, ასევე ჩვენ მას ვკითხეთ, როგორც საქართველოს მოქალაქისთვის, რას ფიქრობს რუსულ კანონთან დაკავშირებით, თუმცა გიორგი კალანდარიშვილმა ამ კითხვაზე პასუხი არ გაგცა და არ დააფიქსირა საკუთარი პოზიცია. Проблема იძლევა ბატონო გიორგი. აი, რა შვაშია რუსულ თანამგზავრებს? ემიგრანტები. არა, ნახეთ. ნებისმიერ, ნახეთ. შეგახსენებთ ჩვენი უწყების უფლებამოსილების ფარგლებს, ხო? და ამ უფლებამოსილების ფარგლებიდან მათ შორის ისეთი კანონის შეფასება, რომელიც ესკოს დაკომპლექტებას უკავშირდებოდა, ჩვენ ამ საკითხზეც მოკლებული ვიყავით შესაძლებლობას, იმიტომ რომ კანონდებლის უფლებამოსილებას მიკუთვნებს საკითხებთან დაკავშირებით სხვა ინსტიტუციების ხელმძღვანელებმა გააკეთონ შეფასებები, ჩემი აზრით არალოგიკურია როგორც მინიმუმი. მას შემდეგ, რაც ქართულმა ოცნებამ გამოთქვა სურვილი, რომ რუსული კანონი კვლავ დაინიცირდეს და ხელისუფლება ეცდება, რომ აღნიშნული კანონი შეცვლის სახელით მიიღოს, პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა რამდენივე საათში ჩანიშნა საგანგებო განცხადება და საკმაოდ მწვავედ გააკრიტიკა ხელისუფლება და აქვე ისაუბრა, რომ ახლა მნიშვნელოვანია გამსხვილებისა და ერთი დროშის ქვეშ გაერთიანება. სალომე ზურაბიშვილმა ამის შემდეგ კი ჩანიშნა უკვე ოპოზიციასთან შეხვედრა. ახლა საინტერესო და მნიშვნელოვანია თავად სალომე ზურაბიშვილი თუ გააკეთებს მედიასთან რაიმე სახის განცხადებას, როდესაც უკვე დასრულდება შეხვედრა ორბელიანების რეზიდენციაში. მადლობა, ეს გიორგი კუიჟინაძე იყო.